არა რუსეთის ოკუპაციას ამ ლოზუნგით არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა დღეს საზოგადოებრივი გაერთიანება მე ვარ საქართველო ჩამოაყალიბეს. არასამთავრობო ორგანიზაცია მომავალი საქართველოსთვის ხელმძღვანელმა დღეს გამართულ ბრიფინგზე ყურადღება საქართველოში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე, საზღვრის გადმოწევის საკითხსა და რუსეთის მხრიდან ოკუპაციის სურვილზე გაამახვილა. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები სახელმწიფო საზოგადოებაში პატრიოტული სულისკვეთების გაღრმავებისკენ მოუწოდებენ. მე ვარ საქართველოს წარმომადგენლები 2 დეკემბერს ოკუპაციის საკითხის სიმწვავიდან გამომდინარე მშვიდობიანი აქციის გამართვას გეგმავენ. ეს არის საზოგადოებრივი გაერთიანება მე ვარ საქართველო და ეს არის კვეთრი მესიჯი რუსეთის ოკუპაციის წინააღმდეგ. მე მინდა რომ ზოგადად აჭარიდან დაიწყოს ისეთი მოძრაობა, რომელიც ქართველებს შეახსენებს, რომ აფხაზეთი არის ჩვენი ტკივილი, რომ რუსეთის ოკუპაცია ყველა დღე გრძელდება და მივოწმინოთ გვინდა გაღმა ნაპირს ჩვენი ხმა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ისე ვართ მეგობრები და ერთად ცხოვრების სურვილი რა თქმა უნდა გვაქვს. სახელმწიფოს რა თქმა უნდა ძალიან დიდი არის, უნდა დაინტერესებული უნდა იყოს სახელმწიფო, რომ აფხაზეთი ჩვენი შემადგენელი ნაწილია და არ უნდა ეკუებოდეს რუსეთის აგრესიას და არ უნდა აძლევდეს ნებას პუტინის რეჟიმს, რომ საქართველოს მოსახლეობა, კერძოდ აფხაზეთის მოსახლეობა იყოფოდეს რუსეთის ზეკავლენის ქვეშ. რუსეთის მხარდამჭერი